ბავშვობაა ყველაფრის საწყისი და ბავშვობიდან მოვდივართ ჩვენ ყველა და ალბათ აქ შეიძლება მოვნახო მე ის მიზეზი რატო აღმოჩნდი სამედიცინო ინსტიტუტის თვითმოქმედებაში და სენაზე იმიტომ რომ ჩემს ოჯახში ყველა მღეროდა ფაქტიურად დედა დეიდა ბებია და ესენი სამხმაში როცა მღეროდნენ მე ახლოს არ მიკარებდნენ იქ და დედა ჩემის მონაყოლიდან მახსოვს ის ლამაზი პერიოდი მისი სტუდენტობის როდესაც სცენაზე ბობოქრობდა გპ-ის ჯაზი იყო სამედიცინო ინსტიტუტში არავითჩვეულებრივი თვითმოქმედება და ექიმებს შეგვიძლია ვიამაყოთ იმით რომ გპ-ის ჯაზზე უფრო ადრე ჩვენთან შეიქმნა აი ეს კოლექტივი რომელიც როდესაც პირობითად ჯაზ ორკესტრი ეწოდებოდა და იმას ხელმძღვანელობდა დიმიტრი არაყიშვილის შვილი ასევე ექიმი და ცნობილი საქსაფონისტი შოთა არაყიშვილი და დედა ჩემის მოგონებებიდან თუ როგორ ხდებოდა ეს კონცერტი გარკვეულწილად ვიმუხტებოდი აი ამ სილამაზით აი ამ შვენიერებით და პირდაღებული უსმენდი იმ სიმღერებს როცა დედა რასაც დედა მიმღეროდა თურმე დედასაც უმღერია თავის დროზე სამედიცინოს თვითმოქმედებაში აი როცა ჩავაბარე უკვე სამედიცინო ინსტიტუტში მოხდა ესეთი კომიკური დასაწყისი ქონდა სხვათა შორის ცოტა ნასვამი ვიყავი რაღაც კრება მიდიოდა და სადაც გადაუარეს ერთ-ერთი ჯგუფის ჯგუფხელს და მე დავიცავი კბილებით ეს თან ბევრი ვაცინე ხალხი და ამას ესწრებოდა გივიჟვანია ჩვენი დეკანი ამას ესწრებოდა კომკავშირიდან კულტმასობრივი სექტორის წევრები და კარგა ხანი მისმინეს და ერთმანეთს გადახედეს ჩვენ გვჭირდებაო ხო წამყვანიო კონფერენციო და აგერო ამას რაღაცა შეიძლება გამოუვიდესო და ეკიდან დაიწყო ყველაფერი რომ როცა წავიყვანე ერთ-ერთი სტუდენტური დღეები და მოხდა ისე ჩემო ბატონო რომ სულიერ შემთხვევით რაღაცა ამოვიგმინე რეპეტიციაზე დაღლილმა და რეჟისორმა გააჩერა ყველაფერი ეს ვისი ხმა იყო და ჯორჯი ჯანაშიაო რაღაცას გმუისო თავისთვისო არა გმუის კი არაო და მივამსგავსა მეღვინეთ უხუცესის ხმას თუმცა ადრეც ჰქონდა ეს ცდელობები და მოკლედ გავაკეთეთ პაროდიები რომელსაც მანამდე ინსტიტუტში სერგი სტეფანოვს თუ არ ჩავთვლით ყოველ შემთხვევაში მსახიობებზე არავინ არ აკეთებდა და უცებ გავხდი პოპულარული ამ პაროდიებს მე დაემატა ის ამბავი რომ დროსთან ერთად მოხდა ის რომ დადგმაც მომიწია სცენარის წერაც და აი ესე წამოვიდა ესე აღმოჩნდი სცენაზე და იმხანად მართლა საოცარი თაობა იყო ჩვენთან მოსული ახლა ნუ რავინ ნუ იტყვის რომ ბავშვობიდან ოცნებობდა ექიმობაზე იმ პერიოდში ეს სამედიცინო იყო ძალიან პოპულარული მოდაში იყო ასე ვთქვათ და ყველაზე მომზადებული ხალხი მოდიოდა ჩვენთან და მომზადებულობაში მარტო ის არ იგულისხმება რომ ისინი კარგად ფლობდნენ ფიზიკას, ქიმიას, ბიოლოგიას და მედალოსნები და ხუთოსნები და წარჩინებული ისინი ბუნებით ნიჭიერი ხალხი იყო და სხვა ნიჭებს შორის ალბათ ესეც მსხავდებოდა იმიტომ რომ ნიჭიერი კაცი ყველაფერში ნიჭიერიაო ეს ვიღაცა თქვა ასე და მართლა საოცარი თაობა მოვიდა საოცარი თაობა მოვიდა იმხანად არა მარტო სამედიცინო ინსტიტუტში, მთლიანად საქართველოს. და ეს 80-იანი წლები იყო მართლა ოქროს ასოებით შესატანი ჩვენს თვითმოქმედებაში და საერთოდ საქართველოს კულტურულ ცხოვრებაში, იმიტომ რომ დღეს ვინც სცენაზე დგანან პროფესიონალი მომღერლები და ვიზეც წორდება ქართული ესტრადა, ყველა იმთავობის უმრავლესობა იმთავობის სტუდენტები იყვნენ გაბნეულები სხვადასხვა უმაღლესებში და იყო საოცარი დიდი ზეიმი, როდესაც ვთავრდებოდა ეს სტუდენტური დღეები და იწყებოდა სტუდენტური დღეების დასკვნითი ნაწილი, რომელიც ფილარმონიაში ტარდებოდა. და ის მართლა არაჩვეულებრივი საღამოები იყო და იმ პერიოდის ხალხს ყველა ძალიან კარგად ახსოვს. აი ეს პერიოდი. მერე ნუ ხდებოდა ისეთი ამბავი, რომ ამ სტუდენტურ დღეებზე ხდებოდა დამეგობრება ხალხის, დაძმაკაცება და ჩახუტება, იმიტომ რომ ფაკულტეტები ერთმანეთს ხო ჭამდნენ აი ამ სტუდენტური დღეების პერიოდში. უკვე მოდიოდა დასკვნითი საღამო, სადაც ყველა მეგობრები ხდებოდნენ. ისევ
და მე გარდა ამისა ფაკულტეტებს არჩეული ქონდათ ვის ასე ვთქვათ უგულშემატკივრებდნენ. მაგალითად ჩვენები პედიატრები დავდიოდით გპიში და იქ მეხმაშს ვკომაგობდით, ბალენში ყოფდით. კურნალები დადიოდნენ სამშენებლოსთან და იმათი მეგობრები იყვნენ და მე ეს ყველაფერი ისე იზრდებოდა რომ უკვე სად იყო აი მის გარჩევა შენ იქ სწავლობ მე ამ ფაკულტეტზე სწავლობ და ჩვენ ცოტა კონკურენტები ვართ მიდიოდა დიდი მეგობრობა დიდი ჩახუტება და დღემდე მოდის ეს სიყვარული და დღემდე მოდის აი ეს ყველაფერი და მე რა იყო იცით ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი რომ აქ მარტო ის არისო თქვა რომ კარგად მღერი ხარ ან კარგად უკრავ და ამიტომ ჩანხარ პირველ ყოვლისა ესენი ყველა კარგი სტუდენტები იყვნენ. კარგი სტუდენტები იყვნენ და დღეს ვინც შემდგომ გადმოინაცვლა ჩვენთან იმ პროექტში, რასაც ექიმები არ ხუმრობენ, ხო, აბსოლუტურად ყველა უმაღლესი კატეგორიის ექიმია. აი შემიძლია სიამაყით გადავაცხადო და მერე როგორი შემსრულებლები არიან და როგორი მომღერლები და როგორი ხელოვანები მე არ შემეშინდება ამ სიტყვის ხმარების ეს თამა საქართველოს გაიყო. ამასაც თავისი ერგვარი წანამძღვარი ქონდა. აი ეს აქტიური ხალხი ვინც ვიყავით გვასაქმებდნენ ხანდახან ეს იყო ამერი იყო თუ რაღაცა იყო მოგეხსენებათ და გარკვეული ნაწილი ღებულობდა მონაწილეობას მისაღებ გამოცდებზე. ჩვენთან მისაღები გამოცდები ტარდებოდა ფიზკულტურის დარბაზში. და თუ გახსოვთ იმ პერიოდის ფიზკულტურის დარბაზი პიანინოს გარეშე წარმოუდგენელი იყო. იმიტომ რომ გაკვეთილი რომ ტარდებოდა ფიზკულტურის იწყებოდა ემითი რომ ვიღაცა უკრავდა გამკლავი წიმკლავი და ამ დროს მიდიოდა აი სამბავი და როდესაც ვაბზადებდით დარბას მისაღები გამოცდებისთვის გითხრეს რომ აი ეს პიანინო უნდა გაიტანოთ არ ჭირდებაო და რომ მოკიდეთ პიანინოს ხელი რომ გაგვეტანა ბატონმა ნუგზარ ტატიშვილმა ჩვენმა იმ პერიოდის პრორექტორმა ერთი წუთითო თქვა ახადა თავი და დაუკრა თურქული მარში და ყოველას ჩამოგვივარდა ყბა. იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ეს კაცი ფანტასტიურად უკრავს და მე რო სახში მოვედი და ეს ამბავი მოუყევი, აღმოჩნდა რომ ბატონი ნუგზარი დედაჩემის კურსელი ყოფილა. ერთი თაობის სტუდენტები იყვნენ და ბატონ ნუგზარსო სამედიცინოს გარდაო კონსერვატორიაც აქვს დამთავრებული. აკადემიკოსი ნუგზარ ტატიშვილი. მერე კიდე გავიკითხე და ის მონაყოლები დედაჩემის კიდე გამახსენდა და აღმოჩნდა რომ თურმე აი ეს კარგად მღერის ის არაჩვეულებრივად მღერის მე ექიმებზე მაქვს ლაპარაკი ის პედაგოგი არაჩვეულებრივად უკრავს რაღაც ასეთი ინფორმაციები დამიგროვდა და ამან არ მომასვენა კაი ხარმე არ მომასვენა იმიტომ რომ ინსტიტუტი უკვე დამთავრდა და მაშინ ფიქრობდი რომ რატო არა თქვა სტუდენტებთან ერთად გამოვიდნენ ის პედაგოგები რომლებიც ასე არაჩვეულებრივად ღერიან უკრავენ ცეკვავენ არ მომასვენა აი ამ პერიოდმა და აი ამ აზრმა და მე რომ მომწიფდა ესა ჩემს გონებაში დაუძახე გი აფხაზავას იმ დროინდელი ჩვენი ანსამბლი იყო ასეთი პოსკრიპტუმი მისი ხელმძღვანელი გახლავთ გია და საოცარი ნიჭიერი კაც საოცარი სმენის პატრონი რომელსაც შეუძლია თიხა ამღეროს და გარდა ამისა არაჩვეულებრივი იუმორის კაცი იქვე ბაჩუკი ჭეიშვილი მეორე ანსამბლის ხელმძღვანელი
დავისვი, ესე რომ და მოუხევი ეს ჩემი ჩანაფიქრი. ისინი წაენთნენ და დაიწყო მერე უკვე ამ ხალხის მოგროვება. ნაცელს ჩვენ თვითონ ძალიან კარგად ვიცნობდით, იმიტომ რომ ერთი თაობის ექიმები ვიყავით, ერთი თაობის სტუდენტები ვიყავით. დანარჩენებზე მიდიოდა ასე ვთქვათ, ვერბოვკას რო ეძახიან. ხო და აი ამ სახში ხდებოდა ეს ყველაფერი. აი ამ ბუხართან, აი ამ პატარა მაგიდასთან ვიწებდით, ვეპატიჟებოდი ამ და ამ ექიმს. გავშლიდით უცე პატარა სახელდახელო სუფრას და მესამე ჭიქის შემდეგ გუზიარებდი რა მინდოდა. ძალიან დიდი ნაწილი დამთავრდა. გამსინჯავებიც აქ მყავდა ბაჭუკიც და გიაფხაზავას სახით შეურჩევდნენ რეპერტუარს და უკვე ფაქტურად გამზადებული ნომრები იყო. აი ასე აღმოჩნდა რომ პირველ ჩვენს კონცერტზე, რომელსაც ესეთ სახელი დავარქვი, ექიმები არ ხუმრობენ, იმიტომ რომ მანამდე არსებობდა ხუმრობენ და მღერიან მსახიობები და ჩვენ რაღაც მისი საპირწონე უნდა გაგვეკეთებინან სხვათაშორის ბატონმა ჯემალ ბაღაშვილმაც მაშინ კარგი საქმე გაგვიკეთა, კონსულტაციები ჩამიტარა პირადად მე და დაგულოცა რა. გვერდით ამოვიყენენ უგზარ ყვაშალი, ჩემ მეგობარი არის ის უგზარ ყვაშალი, ამ საქმეში გამოცდილი, რომელმაც ასევე ფასდაუდებელი ამაგი დაგუდო. აი ამ ფილარმონიის საქმეების მოგვარებაში, ფიპონოგრამების მომზადებაში, მოკლედ ძალიან ბევრი ხალხი იყო ამ საქმეში ჩართული და ეს ის პერიოდია, როდესაც არ მუშაობდა პირველი ბლოკი, მეორე ბლოკი, მეცხრე ბლოკი. ხალხი ყო უშუქოთ, უდენოთ, უწყლოთ, უგაზოთ, ბევრი უ იყო მაშინ და მაშინ ვაჩუქეთ თბილის არაჩვეულებრივი ლამაზი საღამოები. აი მაშინ, როდესაც ეს გავაკეთეთ, ექიმები არ ხუმრობენ, იყო საოცარი დიდი ზეიმი, ზეიმი არა მარტო სცენაზე, არამედ მაყურებელთა დარბაზში, იმიტომ წლებით უნახავმა ხალხმა ნახა ერთმანეთი და რა სად უფრო მეტი სილამაზე იყო დარბაზში თუ სცენაზე. აბა ზურ გარკვევდი და მაშინ იმ დროინდელმა მინისტრმა, ჯანდაცვის მინისტრმა ბატონმა ავთო ჯორბენაძე მითხრა, რომ თქვენ იმ ხელა საქმე გააკეთეთო ამ კონცერტით, რომ სიამაყე დაუბრუნეთო ჩვენს ექიმებს და ეს ყო მართლა ძალიან კარგი რამ. ვინ იყო ის, ვინც გაჭირვების ჟამს სათავეში ჩაუდგა ჯანდაცვის სისტემას? ჯორბენაძე! ჯორბენაძე! ვინ იყო ის, ვინც დაიწყო რეფორმები ჯანდაცვის სისტემაში? ჯორბენაძე! ჯორბენაძე! და ვინ იყო ის, ვინც ვერ დაამთავრა რეფორმა? მაჰმუდი! მაჰმუდი! გავიდა ხანი, შევატყვეთ რომ ჩვენმა ნიჭმა ვერ დაეკია ის ჩარჩოები და გავაკეთეთ ექიმები არ ხუმრობენ ორი. აი ამ კონცერტს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. საერთოდ როდესაც იღებენ ფილმს და იმის გაგრძელებას აკეთებენ, ხო? გაგრძელება ყოველთვის არ გამოდის ისეთი, როგორიც უნდა იყოს. თქვენ წარმოიდგინეთ, ექიმები არ ხუმრობენ, არაფრით არ ჩამოუვარდებოდა ექიმები არ ხუმრობენ პირველს, პირიქით უფრო სავსე და უფრო მაგარი გამოვიდა. აი ამ შემთხვევაში მე მოკრიბე ის მოხუცი ექიმები, ასაკოვანი ექიმები, რომლებიც წარმოადგენდნენ იმ პირველი ჯაზ ორკესტრის ბირთვს, რომელიც 40-იან წლებში ბობოქრობდა ქართულ სცენაზე, საქართველოს თბილისის სცენაზე. და საოცარი ადამიანები შეუყარე ერთად. შემოუმზადეთ მათ რეპერტუარი, გიაფხაზავა მესენი ავარჯიშა, ძალიან დაგვეხმარა ასევე ჩვენ გიანაცვლიშვილის, 4 გიას ერთ-ერთი წევრის გიანაცვლიშვილის და თინიკო ნაცვლიშვილი, რომელმაც ამათ დაულაგა სიმღერები და გიამ და თინიკო მოკლედ სასწაული გააკეთეს. ამ კონცერტზე რეჟისორად პირობითად პროფესიონალი რეჟისორი მოვიყვანეთ, ჯოლა წულაძე, რომელთან ერთადაც ვაკეთებდით აი ამ ჩანაფიქრებს, რა როგორ რანაირად უნდა ყოფილიყო. როდესაც გენერალური რეპეტიცია ჰქონდა უკვე ფილარმონიაში,
ჯოლა ცოტა ისე აგდებულად უყურებდა ამ ჩვენს თვითმოქმედებას და არ დამავიწყდება ის დღე. გენერალური რეპეტიცია, მე და ჯოლა რაღაცას ვკიდებთ იქ სცენაზე, იყო პირობითად ფანერისგან გაკეთებული საავადმყოფოს შესასვლელივით, იყო საიდანაც მონაწილეები გამოდიოდნენ და სცენა წარმოადგენდა საავადმყოფოს ბაქს. და რო ვართ ერთ ამბავში, ამ დროს ვიღაცა მოვიდა და ჩვენ ჯაზმენებსო რეპეტიცია უნდათო და შეიძლებაო ხო არ შეუშლითო ბატონ ჯოლას ხელსო და მეც დავეკითხება და იმიროთ იყვება რა ვიცი რაღაცა თქვა ესე და ნუ გავაგზავნეთ ჩვენი საქმე და ამ დროს წავიდა ფოტოგრამა და დაიწყეს ამათმა სიმღერა და ჩვენ ზურგით დგევართ ისეთნაირად რომ არ უყურებთ ამ ხალხს რომელიც აპარტე სცენაზე დგანან და მღერია და რაღაცას რო ვეუბნები ჯოლას მომკიდა ესე ხელი გაჩუმდიო მანიშნა და თავი დაღუნა რომ დამთავრდა ეს ამ ჩვენი მოხუცების ნომერი ჯოლამ თავი აწია და ცრემლები მოსდიოდა ეს იყო ყველაზე დიდი შეფასება ჯოლას ცრემლები და ისე აგიხდეთ ყველაფერი კონდა 15 წუთიანი ნომერი და თქვენ არ იცით რა ხდებოდა დარბაზში. დარბაზი ფეხზე დგომი უსმენდა ამას და ყოველი სიმღერა თავდებოდა ისეთი ოვაციებით და ისეთი ტაშით, რომ ზანზარებდა ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზი. დღეს სამწუხაროდ ისინი აღარ არიან. დიდი უმრავლესობა 1-2 დარჩა ცოცხალი და მე ბედნიერი ვარ, რომ შევძელი ის ამბავი, რომ მათი სახეები შემოუნახე შემდგომ თაობებს. არადა რას ვღეროდნენ, რომ იცოდეთ. თავის ტვისტებს და თავის ჩარლისტონებს და თავის აი ესეთი მოძრაობებით და საო საოცარი ხალხი იყო. არ მაგ უფლება არ გავიხსენო კიდევ ერთი მომენტი. როდესაც პირველ საღამოს ვამზადებდი სუსუსუ პირველს, დავიგერო ბატონი ლადო კახაძე. ისე ვიცნობდი, მაგრამ მოცეკვავე თუ იყო ნამდვილად არ ვიცნობდი. მე შორიდან ვიცნობდი. ერთხელ შეხვდით სუფრაზე. დათო ქოჭიაშვილთან სახლში და გავეცარნი თანის პერიოდია, მე სამხედრო ვიყავი, მაშინ სამხედრო ფორმით დავდიოდი. დავედი ლეჩკომბინატში, ვაკეში რო იყო იმ ლეჩკომბინატში. კითხვით მივაგენი ბატონ ლადოს კაბინეტს და დავინახე უამრავი ფეხმძიმე ქალი და მეც ჩავდაგრიგე სიყვანაირად რა მომრა უნდა მექნა და ჩემი რიგი რომ მოვიდე შევედი ბატონ ლადოსთან გაგიჯდა კაცი შე რაღა გინდაო დავჯექი და დავაძრეს ჩემი დავთარი და წავკითხე ორ ვერდგვერძე მეწერა დახლოებით დრო არ დამეკარგა აი რას ვაპირებდით როგორ ვაპირებდით და ჩამოვარდა დუმარება, სიწყნარე და ლადომ გამიშტერა თვალები.
მე ვთქვი ახლა მოვკიდებს ახლა ყურში ხელს ამოწხებს ბანღურს და გამაგდებს რა დროის ცეკვა რა დროის კონცერტია ინგრევა ქვეყანა აგერ ამდენი ხალხი მყავს და განაჩენივით ველოდები პასუხს და აი ამ ყურში ხელის ჩავლებას და თქვა ბატონმა ლადომ ესე იგი 8 კილო უნდა დავიკლო და მე შეომხედა და მიაყოლა კაცი უნდა მოერგოს ჩოხას და არა ჩოხა კაცს და დაიწყო ბატონმა ლადომ მართლა საოცარი შიმშილი და ისეთ ფორმაში ჩადგა ნუ მიმიქარავს ნებისმიერი და ჩადგა ნომერში და დახატა ამ ნომერმა ჩვენი საღამო არ მაქვს არგა უფლება არ გავიხსენო ის ადამიანები რომლებიც ჩვენ შორის აღარ არიან და მაშინ მხარს გვიშენებდნენ აი ეს ჯაზ ორკესტრის წევრები გითხარით უკვე თამაზ დიასამიძე საოცარი კაცი ოტორინოლარინგოლოგი რომელიც ბავშვებს როდესაც გლანდების ოპერაციას უკეთებდა ტონზილექტომიას ჯერ ზენაზე ფაქტიურად გაუტკივრობას არ ხმარობდა. ბოლო ხმაზე უღერდა რაღაცა არიას რომელიღაცა ოპერიდან და ბავშვი ისე იყო დაშოკილი რომ ვერ ასწრებდა ამ დროს ტირილს, ხუბს, რაღაცას იქით-აქით. ეს იყო გაუტკივრობის უნიკალური შემთხვევა ოტორინოლარინგოლოგიაში. თამცხარად ბატონი თამაზი მალე გარდაიცვალა შემდეგ ამ ჩვენი კონცერტებიდან. ასე რაღაცა დაწყევლილი იყო ეს ადგილი თუ რა ეს ნიშა რასაც საოპერო სიმღერა ქვია ჩვენ ყავდა კიდევ ესეთი არაჩვეულებრივი ექიმი მომღერალი თბილისის კოლორიტი თემური მახარაძე რომელიც აი საოცარ ხმას გამოსცემდა ჩვენ მაშინ როდესაც ეს მეორე კონცერტი გავაკეთეთ ისეთნაირად მოხდა რომ ერთ-ერთ კონცერტზე თემური გუზეიდებდა ხელს და შევატყე რომ ვერ იყო და თემური სულად ხარ დაანება ყველაფერს რავი მეთქი არეო კაცო ასლა ბარაკო გავიდა თემური და იმღერა ყვავილების ქვეყანა ეს ერთგვარად საჯილდაო ქვა არის ქართველი მომღერლებისთვის ყვავილების ქვეყანა ჩვენი სანდრო ჩირინაშვილის მამის დაწერილია ეს მოგეხსენებათ გავიდა და ისე იმღერა როგორც არასოდეს არავის არ უმღერია ყვავილების ქვეყანა ისებში შემოვიდა ორი ნაბიჯი გადადგა და შეუერთდა მარადისობას ჩვენი ზაზა კალაძე ჩვენი საოცარი ძმა რომელიც ყველაფერს აკეთებდა ამ ქვეყანაზე მსახიობობიდან დაწყებული არჩეულებრივად უღეროდა მაგრამ იმ საღამოს ამ ჩვენს კონცერტებზე ის როგორც პიანისტი გამოვიყვანეთ რომელიც ჯაზს უკრავდა საზამ ნოტები არ იცოდა მაგრამ მისი ტექნიკა საშემსრულებლო ტექნიკა არცერთ პროფესიონალ მუსიკოს არ ჩამოუვარდებოდა არაფრით და ძალიან ჩამწყვიტა გული ამ საკონცერტო ჩვენი მოღვაწეობიდან გამომდინარე რომლის ნახვის ბედნიერება ყოველას არ ქონდა ჩვენ ერთხელ გადავწყვიტეთ რომ რაღაცა სატელევიზიო ვარიანტი გავგეკეთებინა და იმაზე უკეთეს დროს რას ნახავ ვიდრე ეს არის საახალწლო პერიოდი ბოლოს ისე მომწიფდით ჩემო ბატონო რომ კინო კონცერტიც კი გადავიღეთ ყველა იმ მახასიათებლებით რაც კინოს უნდა ახასიათებდეს გასეირნება ნაძვიანში ერქვა ესეთი
Ради Христа тос, товли падес ксос, сахлеби да видамо, таву паравстос. Мидевс мархили, амда товли взес, си чумеши ежуани, ралла маза жрес. Mashetu, sinte maregu, kise achaltana su, kim gafwa mantu, achaltana re, gachare bare, aseglis mitvashus, telomunare. ძალიან ლამაზი კოხტა 45 წუთიანი 50 წუთიანი ფილმი გამოვიდა, რომელსაც დღემდე ატრიალებს ტელეკომპანია პულსი და ფაქტურად არ მერდება რა მოკლედ ეს გადაცემა. მართლაც აი ეს მომენტი იყო ალბათ ჩვენი წარმატების მთავარი პირობა, რომ ხა მართლა მას ყوار გამოვედავებით და მართლა ხელოვნებს ყوار შევედრებით, არა, იმიტომ რომ ექიმები ამას მოყვარულის დონეზე აკეთებენ, არც თუ ისე ცუდად, ვიდრე ამას პროფესიონალი გააკეთებდა. და ეს იყო ჩვენი წარმატების ერთ-ერთი ბიზნესი. და იმხანად მე ხელმძღვანელობდი თბილისის ბავშვთა ინფექციურ კლინიკურ საავადმყოფოს დირექტორი გახდით. სახელმწიფო იყო სახელმწიფო დაქვემდებარებების გახლდათ ეს ჩვენი კლინიკა და სახელმწიფო შესყიდვების კანონიდან გამომდინარე თუ რამეს ყიდულობდით, რომლის თანხა 5000 ლარს აღემატება, უნდა გამოგვეცხადებინა ტენდერი. ხო და ერთმა ფირმამ გამოიმარჯვა ტენდერში, რომელმაც შემოგვიტანა ძალიან დაბალი ხარისხის პროდუქცია. ერთ-ერთი მათგანი იყო კიდე შპადელები. ეს არის ხელის გასაჩენი ხის ჭირები, რომელიც ხო ხიჭვიანი და ტყდებოდა. რომ მივად ერთმანეთს ეს ორი ხის ჭირი, უცებ გონებაში წამოვიდა ჩემი ბავშვობა, მეგრული ოდა, ბაბუაჩენთან რო ჩავდიოდი და ბებიაჩებთან სამეგრელოში, აი ხეს ქონდა ზუსტად ესეთი ეს ფორმა. და ესეთი ასე გამოიყურებოდა ხის სახლი. თუ ეს დავტოვა ძველები წამოვიღეს, რომელიც უფრო ხიჭვიანი იყო და რომელიც უფრო აღარ ჭირდებოდა არავის და უფრო ხის ეს ფორმები ჩანდა შიდა ხაზები. ჩანდა და გავაკეთე მეგრული ოდა. ერთ დღეში. შემდეგ წავიტრიპა შედა გავა Facebook-ზე. აი გამბავე ატყდა. მოკლედ რა. რომ ნუ მოკლედ მე ვარ გენიოსი, სამეგრელო გავაცოცხლე, ეს რა ნიჭი მქონია, აი ჰუი და დამირეკა მარიკა დარჩია ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, რომ შენი გამოფენა უნდა მოაწყოს. რა ბატონო მარიკა, რა გამოფენა, რის გამოფენა, ეს ერთი რაღაცა გავაკეთე მეთქი. მოკლედ მე ჩემსაც გეუბნებიო თბილისის თემაზე, იფიქრეო შენ. დამთავრდა ეს საუბარი და ერთ-ერთ საღამოს შამფურები რო არის, ხის შამფურები, ხო? რასაც ჩორკმედი და შევატყე რომ გამოვიდა რიკული. ამ რიკულს მეორე რიკული მივაყოლე, მერე მესამე, მეხუთე, მეათე და გამოვიდა აივანი, ხის აივანი. აი თბილისური აივნები რო არის ესეთი. ამ აივანს მერე მოაშენე სახლი. და გამოვიდა რაღაცა თბილისური სახლის პირველი გულუბრყვილო ნამუშევარი იყო, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაინც როგორც წაეტაპო ნაშრომი. ამან კიდე არანაკლები ამბავი გამოიწვია. მე მოხდა ესე რომ კახეთში წავედით.
რაღაც არ მახსოვს და იქ ნახე გადასახვევთან ჩუმლახის გადასახვევთან იდგა ერთი არაჩვეულებრივად ლამაზი კახური სახლი გადმოხვდი სურათები გადაუღე იმ უკანა უფრო სწორედ წინაფასას კახელოსკო პირიქით აქვთ არა სახლები და აი კედელს გადაუღე სურათი და ძალიან ძალიან ლამაზ მერე ეზოში შევიჭრიტებ თელი ამბავი წამოვედი მერე სახლში და ჩემი ფანტაზიით გავაკეთე კახური სახლი თავის ბუხრით თავის ქვევრებით და შუქსრულავთ იქ ჩემი ძოლის ბაბუას სურათი კიდია თავისი გამარხანჯლით. ამას მე მოყვა და იმის შემდეგ ვეღარ გავჩერდი და ვეღარ გავჩერდი. მასალა სხვადასხვა ამეა. ნუ ძირითადი ფუნდამენტს ადრე ხმარობდი მუყაოს. და ზემოდან ეკრობოდა პენოპლასტის თხელი ფენა, ამის თხლა დასაჭრელი ინსტრუმენტიც მე თვითონ გამოვიგონე, კი არ გამოვიგონე, გავაკეთე. 12 ვოლტზე ხურდება ნიხრომის მავთულია ესეთი ქვია, რომელსაც რომია და პენოპლას მე კარაკივით ჭრის. ხო და ესეთ ხელ ფირფიტებს ჭრი, რომელსაც ამ მუყაოზე ვაწებებ და ამ პენოპლას აქვს არაჩვეულებრივი უნარი, რომ ფანქრითაც კი არა, ჭხირითაც რო გაავლოს ეს ემჩნევა ეს კვალი. ასე გამოყავს თქვა აგურები ან ჩამონგრეული ნაწილები. და სხვადასხვა ფორმები, შემდეგ ამას ღებავ ან გუაში და ან შეხარჩემი ბატონი და სხვადასხვა აკრილით უფრო. და რა შეიძლება ზოგადად ისეთ რაღაცებს ხმარობ მე თვითონ ვიკვირს ხოლმე. როდესაც შემსახს ვაკეთებდი, მაშინ მქონდა ეგეთი მომენტი, კაცო რა გააკეთებს ამ აივანს, ასე წვრილს და ასე იმას და თვალი გამიშტერდა, სავარცხელი ეგდო პლასტმასის თავჭერი ესა. ცოტა მივკლიბე, მოვკლიბე და გამოვიდა შემე აივანი. აი სახურავები როა გოფრირებული. ჩვეულებრივი მუყაო აიღეთ რა, ნებისმიერი მუყაოს ყუთები რო არის ზედა იმას რო გადაახევ, ხო, ზედა თხელფენას. გამოა ეშენი გოფრე. რომელიც ძალიან გავს შიფერს და ესეთ რაღაცებს ხმარობ. ანტენა მაგალითად ძველი ანტენები თუ გახსოვთ, ხო, რო ისლებოდა ტელევიზორის ანტენები, დღეს უკვე არავინ არ ხმარობს იმას ჩემს გარდა. იმიტომ რომ ამას ჭრი გამოდის მილი, სადაც გავატარებ მერე მავთულს, ზედ გავუკეთებ ნატურას და ესეც შემი დღის განათება. ბევრი რაღაცა შეიძლება ესე ხმარო. აი მაგას ნამდვილად ვერ გეტყვით. არის რაღაცები, რომელიც აი ეს მეგრულია და მაგალითად ერთ დღეში გავაკეთე. მაგრამ არის რაღაცები, რომელსაც იდეები თანდათან მოდის. და თან განწყობა ჭირდება ამის გაკეთებას. ძირითადად ეს არის დილის შემოქმედება, დილით სამსახურში ვარ. ანუ ეს არის შაბათკვირის შემოქმედება ძირითადად. და ამიტომ ძალიან ბევრი დრო მოიაქვს თავიდან. торе უკვე კონტურები რო გამოჩდება და უკვე რაღაცა ფორმას რო დაინახავ შენ თვითონ აი მაშინ ძალიან ჩქარამიდის ყველაფერი საშუალოდ ერთი თვე მაინც ჭირდება დაახლოებით ერთი თვე მაინც ჭირდება იმიტომ რომ როგორც გითხარით ეს არის თავისუფალი დროის პრობლემიდან გამომდინარე და საღამოს არ გამოდის ისე მუშაობა ეს არის დილის ამბავი იმიტომ რომ საღამოსელს დაღლილი ხარ ვერც ფიქრობ, ვერც ვერაფერი და ციცხალგორებაზე ჯობია ამის გაკეთება, თუ რამე ფანტაზია მოგივა და ფანტაზია თუ არ მოგივიდა და ის აღმაფრენა, ხო, ჯობია არც გაეკარო. მიუხედავად თუ ნასვამი ხარ, იმიტომ რომ მქონია ერთი ორი შემთხვევა, როდესაც დამიხევია და თავიდან დამიწყევია, დამიწყია მე რაღაც რაღაცა დეტალების კეთება. ყველაზე დიდი დრო მოუნდი ილია ჭავჭავაძის სახლმუზეუმის მაკეტის გაკეთებას ის ფიზიკურადაც საკმაოდ დიდი იყო მეტრი 30 მეტრი 30-ზეა და ერთ 30 კილოს კი იწონდა. დღეს ეს მაკეტი ილია ჭავჭავაძის სახლმუზეუმის კუთვნილებაა და ვარ ძალიან ბედნიერი რომ ერთი ჩემი რაღაცა შექმნილი ამშვენებს ილია ჭავჭავაძის სახლმუზეუმს. ეს განწყობაზეა დაბუკინდებული ის არანაირად როგორ რანაირად რაღაცაზე გამიშტერდება თვალი მე დავივიწყებ გონების შევაფასებ იმიტომ ბევრი იდეა ეხლაც მაქვს რომელიც იმადზე ადრე მომივიდა ვიდრე უკვე გაკეთებულები იყო მაგრამ რატომღაც იმ წუთში აი უცებ გონებაში დატრიალდება გონებაში ხდება ამის აწყობა როგორ რანაირად უნდა მოხდეს მქონდა ძველი შავი პატარა ვოლგა
მაჩუკავი რაცა. მაგეთი კი არა, ვოლგის მოდელი. ხოდა. აი ხანუ ათვალიერებდი ამას, რა და გადიოდა ტელევიზორში ჩარირამა. მოგახსოვთ როგორ თავდება რა? უკვე ყველაფერი რო კარგად არის და ესენი გამოდიან ქორწინების სახლიდან, მთელი მაყრიონი და იქ დგას შავი ვოლგა, რომელზეც არის ლენტები გადაჭიმული. ახსოვთ ალბათ ხო, ადრე ლენტებს რო ჭიბავდნენ. ჩაჟდნენ ეფედოფალი და დამთავრდა ფილმი. აი სად გამომადგა ეს შენი ვოლგა, მეთ გამომადგება თქო და ავტოკი და გავაკეთე ქორწინების სასახლე. თავისი ცერემონიებით და თავის ყველაფრით, ოღონდ იმ პერიოდის, როცა ეს ვოლგები დადიოდა, როდესაც აი ამსეთ ვოლგაში ჯდებოდა მეფე დედოფალი. ვოლგაც შევღებე, ცოტა სხვა ფრაფერი მივეცი, ცოტა ავაპრიალე, პატარა კაცუნების მოულაგე იქით სამეზობლო, იქ აფიშასაც ნახავ, სადაც ნამდვილი აფიშებია, სადაც ვიღაცა გამვლელი დგას და ორერას აფიშას კითხულობს და აი კიდე რაღაცა შემოქმედებითი რომელიღაცა კომპოზიტორის შემოქმედებითი საღამოც ჩანს აი ამ აფიშაზე, იქ შეყვარებული წყვილი ზის, იქ ვიღაცა მძღოლი დგას, შიგნით კიდე რაღაცა ხდება, სამეზობლო გამოფენილია და მოკლედ ერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ ეს შენი მაკეტი არ არისო. აბა რა არის მეთქი და მაკეტი არისო, ჩაულებრივიო, როდესაც გააკეთებო კედელს და თავის. ეს არისო დიორამა, იმიტომ რომ აქ რაღაცა ხდება. და ყველა მათგანში ვიღაცა ცხოვრობს. ვიღაცა რაღაცას აკეთებს. ერთმა ჩემმა მეგობარმა მსახიობმა ნანახურეთმა მითხრა, რომ მე მამას რო უყურებო ხო, ყველა სახლიდან რაღაცა ხმა გამოდისო. მე გადაწყვიტე უბრალოდ არ მეყო უკვე შესაძლებლობები, რომ შუქის ანთებასთან ერთად მინდა რომ ხმას გამოდიოდეს აქედან. იქნება ეს ტელევიზორის ხმა, იქნება უკაცრავად და ტუალეტის ჩარეცხვის ხმა, იქ დაგვის ხმა, რაღაცა ბავშვის ტირილი. აი მინდა რომ ესეთი რაღაცა მომავალში თუ გამოვიდა გავაკეთო. ეხლა ხან მოვჭიამ სოხუმის სადგურს, სადგურ ბარათაშვილს, საიდანაც ჩემთვის სოხუმი იწყებოდა. აქ მატარებელი ჩერდებოდა სულ რაღაცა 2-3 წუთით და იქ ჩამოვდიოდი. ცენტრალურ სადგურამდე არ მიყვებოდი, რომ ფეხით გამევლო აი ეს მაგნოლიების ხეივანი. და მეგზნო რა სოხუმის სუნი. მაგნოლიების სუნი, მიმოზების სუნი. შეხა მანდარინების სუნი, ზღვიდან მონაბერი, აი ზღვის სუნი და კიდევ ერთი დამწვარი ყავის სუნი. ყველაფერი ერთმანეთში, ესეც სუნი მარტო სოხუმში, ვარსაც სხვაგან. და სოხუმში ისეთ ყავას აკეთებდნენ ბრეხალოვკაში. ბრეხალოვკას ეძახდნენ კაფე დელფინს, სადაც იკრიბებოდნენ ეს ასაკოვანი სოხუმელები და სამენაზე ვიდიოდა საქმების გარჩევა, პოლიტიკიდან დაწყებული, ფეხბურთით დამთავრებული და თან სოხუმელებს სხვანაირი აქცენტი ჰქონდათ. სულ სხვა. ქართულ, მეგრულ, რუსული. და სხვანაირი მეტყველება იყო და თავიანთ თავს რუსულად ეძახდნენ სოხუმჩანი. და ეს იყო ჩემ ცხოვრებაში ერთ-ერთი ლამაზი პერიოდი, იმიტომ რომ როდესაც ცხადდებოდა საზაფხულო არდადაგები, მე ერთ თვეს ვატარებდი კისლაოცკში, ოჯახი მივდიოდი და იყო ჩემთვის ყველაზე აუტანელი პერიოდი. ერთი თვე ვიყავი ზუგდიდში და ერთი თვე ვიყავი სოხუმში ჩემს ბაბუასთან, საშა დარასელიასთან. აი ესეც აქედან მოდის ეს ყველაფერი. ეხლაც მაგ რაღაცა იდეები, მაგრამ სანამ არ გახტერი და გადახტები, ჰოპ არ უნდა დაიძახო და ჯერ გონებაში მიდის დალაგება ის თუ ის. აი რაღაცა აი რაღაცებს ვანგარიშობ რა, მოკლედ და ვანგარიშობ, ვალაგებ მოკლედ და რა უფრო საჩქარო იქნება, რა უფრო ადვილი რა მინდა რომ ბევრი მოვასწრო და აი ამ თვალსაზრისით
და უფრო ლამაზი გამოვა. აი სანაპიროზე ერთხელ კლასელებთან ერთად მივდიოდით სადღაც და ჩემმა კლასელმა მხატვარმა და ქართული ტიხრული მინანქრის დედამთავარმა ნინო ბურკაძემ მიმახედა, მაგათ მოდიოდით. შეხედე ამ სახს უკაც, ნახეო როგორი ვიტრაჟებიაო და შევანელე და შევხედე. მე სპეციალურად რამდენჯერმე გავიარე მანქანით და ამ სახს ყოველთვის უყურებდი. მე მივხვდი რომ ეს სახლი მე უნდა გამეკეთებინა. შარშან გაზაფხულზე მივედი და გადავიღე სურათები. მაგრამ მე უკვე კინო გადაღება დაიწყო ერთი და თვენახევარი ფაქტურად ვერ მოუწყდი კინო გადაღებას, ისე იყო. მე ზაფხულში კიდე რაღაცა პრობლემები იყო და შემოდგომაზე განვაახლე. ამაზე ფიქრი, სამწუხაროდ ის სურათები, რაც მე გადავიღე გაზაფხულზე, ძალიან განსხვავდებოდა შემოდგომით, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა უკვე ჩამოქცეული იყო. მე არავის კენთიც არ ვიშვებ და არავის არაფერს არ ვაბრალებ. ხო, ნუ ის თავის სიძველით ესე მოხდა. თან არც არავინ არ ცხოვრობს იქ. მომავალში ალბათ რაღაცას გააკეთებ, იმიტომ რომ ამ სილამაზის დატოვება, მაგრამ მე შევძელი რომ თუნდაც იმ სახით შემენარჩუნებინა აი ის მაიკ ორბელიანის სახლი სანაპიროზე ვიტრაჟებიანი, როგორიც მე ვნახე. ცოტა დანგრეული, მაინც შენახული იმ სილამაზით, სადღაც აგურები ყრია, სადღაც რკინის კასრი დგას, სადღაც რადიატორი ამიღულდებული და ალაგ-ალაგ რო შეიძლება აი ამ სიბნელეში გაარჩიო, როგამდება აი ეს ლამაზ მომენტები, რაც ამ სახს აქვს. ამ ხრივ მე მგონი კი რაღაცები არის და არის იმ ამ ჩემ სახლებში შენარჩუნებული იმ სახით გარკვეულ რაოდენობაში, როგორიც მე მახსოვს, როგორიც იყო. აი სახლი კუთხის სახლია ვარანცოვზე, ასე ვთქვათ, სახლი რომელიც ჩანს კინოფილმში ცისფერი მთები, სადაც ტრამვაი უხვევს, თუ გახსოვთ. ერთი და იგივე სახლი არის გადაღებული წელიწადის 4 დროში, გაზაფხულზე, ხანთოლში, ხანწვიმაში. ეხლა ეს სახლი გააკეთეს, რაღაცა შეისყიდა თუ რა მოხდა არ ვიცი, მაგრამ ფაქტია რომ თუ მერიამ გაარემო და მართლა ძალიან ლამაზი სახლი გამოვიდა, მაგრამ მე აი სული შეუნარჩუნე, როდესაც იქვემოთ სურსათი ეწერა მაღაზიას და იქ ტრამვაი რო უხვევდა. ჩემთვის გაპრანჭული სახლის გაკეთებაზე უფრო საინტერესოა ალბათ ის სიძველე შერეულია, სადღაც რო აგურები ჩანს, სადღაც რო ჩამოქცეულია, სადღაც რო ჟანგი აქვს შეპარული. აი ეს უფრო სიცოცხლეს აძლევს, ვიდრე ვთქვათ გაკრიალებული, დალამაზებული და რო ლაპლაპებს ისეთი შენობა, არ მაინტერესებს უფრო სწორედ. ამიტომ ამ თანამედროვე სახლებს არც უყურებ. ღმერთმაქნას რომ ის თბილისი ოდესმე ზუსტად ისეთი სახით არა, მაგრამ იმ თავისი ლამაზი კუთხით წარმოჩინდეს და გამოჩნდეს, რითაც ქალაქელი ამაყობდა თავის ქალაქელობას. ქართველი ქართველობას.